საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური, საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცსი, დიოგენე 2020. წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო თბილისის საგანძურის ძიებაში. ნინო ქუთათელაძე, სიზმრების ქარავანი, ანუ თბილისური ნოველები. ფრთხილად ომია, წვიმდა და წვიმდა, თითქოს ცასპირი მოერღვა და ანგელოსთან ნაბან წყალს უწყალოდ ასხამდა თბილისის ქუჩებს. ხამ გაახშირებდა, ხამ წვრილად სწრიდა. ქალაქელებს წყალდიდობის ეშინოდათ. ჯებირები კი ამოუშენეს მტკვარს, მაგრამ რა ჯებირი შეაკავებდა მომსკდარ წყალს? წყალს კალაპოტი და სადინარი სჭირდებოდა, რომ დინარებდეს და აცოცხლებდეს გარემოს. იჯდა თავისთვის გოგი და გახყურებდა გუბურებში მოწამწკარე წვეთებს. თითქოს მათი ხმაც კი ესმოდა, გამაყრუებელ სევდიანი ხმა. ომში არ წაიყვანეს, ხალხის მტრი შვილი ხარო, არ ენდნენ, თავისი სამშობლოს დასაცავად არ გაუშვეს. დეიდაშვილებიც იქ იყვნენ, ბიძებიც. თვითონ კი მხართედოზე წამოწოლილს უნდა ესწავლა და ეწვალა უმუგეშოდ. დედამ კი გაიხარა უკან რომ მოაბრუნეს, მაგრამ თვითონ სინდისის ქენჯნა არაძლევდა გახარების ნებას. მართლაც და რატომ უნდა დაღუპულიყო დიდი საბჭოეთისათვის? მას თავისი საქართველო ადარდებდა. აგერ მთებში არიან და აქეთ გადმოსვლას გეგმავენო, ეს ჰიტლერიც ვერ დაეტია თავის ქერქში. არა, მსოფლიოს დაპყრობა მოინდომა. მოინდომა და წააწყდა თავის ნაერს. ზიზღმა და სიჯიუტემ დაღუპა ქვეყნიერება. ზიზღმა და სიჯიუტემ, ფიქრობდა თავისთვის გოგი. თითქოს წვიმის წვეთები უჭედავდნენ თავში ამ საფიქრალს. წვიმაზე გაბრაზდა, თან ისე გაბრაზდა, რომ ფანჯრის რაფას ხელები დაკრა და ადგილიდან წამოფრინდა. წამოფრინდა და წვიმაში გავიდა, მაგრამ თითქოს ხელი აუქნია ვიღაცამ. თითქოს ბიჭის გაბრაზებამ შეაშინაო უკანასკნელმა წვეთებმა, გაიბრძოლეს და შედგნენ. წვიმამ გადაიღო, საფიქრალსაც გზაკვალი აებნა და უკან წახოხიალდა. ფეხსაცმელები გუბურებში აჭყლოპინ აჭრიალდა. უნივერსიტეტისაკენ დაიძრა ბიჭი, იქნებ ლექციებისათვის მიესწრო. სწრაფად მიდიოდა, უკან მოუხედავად, წინ რამზიკა შემოხვდა, მიესალმა და როცა ოდნავ გასცდა, მიაძახა: გოგიჯან, იქით არ წახვიდე, მარიაკები არიან. ვინ, ვინ? ვერ გაერკვა გოგი. მარიაკები, მარიაკები, უკვე შორიდან შეეხმიანა მეზობლის ბიჭი. გოგის ყურადღება არ მიუქცევია რამზიკას ბჟუტურისათვის. გზა განაგრძოდა, მხოლოდ მაშინ მიხვდა, რას ეუბნებოდა მეზობელი, როცა თეთრ ლურჯი, ფართო საყელოთი დამშვენებული ფორმიანი მეზღვაურების წინ აღმოჩნდა. როგორც კი გოგი დაინახეს, ქამრებიდან ორ ლესულები დააძრეს. «Ах, сволочь! Мы там кров проливаем, а вы здесь прячетесь!» «Ши арамзада! Чуэник сисх савгурит! Куэнки акималебит!» Да имистана гинеба мияголес, курши арше ишвебода, коги гахевда. Кигаегона, маграм сакутари туали даренаха, сазгао патрулис тареши омияну бисас. Калебиц да важебиц, гакрепилипнен тбилисидан. ვინც ქალაქში დარჩა, ისინიც მეომრებს ემსახურებოდნენ, ან ომისთვის პროდუქტებს ამზადებდნენ. ერთი ყავარძნიანი ბიჭი გოგის უყვიროდა: გაიქეცი, გაიქეცი, ამა დანდობა არ იციან. გ
გოგიკი მილურსმოლებით ერთ ადგილას იდგა. ფეხსარიცული და თითქოს სასჯელს ელოდა იმისათვის, რომ იქ არიყო, სადაც მისი მეგობრები სისხლს ხვრიდნენ. გაავებულ თავდამსხმელებს იგერიებდნენ, თანამებრძოლებს გასაჭირში არტოვებდნენ, სიყვარულსა და სითბოს უნაწილებდნენ. მხოლოდ მაშინ დახარა თავი გოგიმ, როცა ცეცხლმა დააკვესა მის წინ მდგარი მეზღვაურის თვალებიდან და ისიც იმიტომ, რომ მოქნეული დანა ეცილებინა. იმ ჭაბუკმა გოგის გაქცევას რომ ურჩევდა, ყავარჯენი იარაღევით მოიმარჯვა და კოჭებში დასცხო ხელდანია. მეზღვაურმა ცალმუხლზე ჩაიჩოქა, მერე კი გამშველებელს მიუბრუნდა. Мы тебя не тронем, брат. Ты свое отвоевал. Шен халсаргахлеб, дзмао. Шен-шени цили укве иоме. Тавдам схмелмаки адгомас цадада клау моукния орлесули гогис. Ам дрос садихо да садарихо гогона чахтама чорис. Тавшали мхребзе чамовардунуда, тма гасцецода. Туалеби гижевит уэлавда. Танхуирода. Гоги, цади, цади акедан. Წამოდგომისას მეზღვაურის მიერ მოქნეულმა დანამ თვალის დახამხამებაში გაიზუზუნა ჰაერში და გოგონას ზურგს ეძგერა. ხალხი ჯერ გაირინდა, მერე პატარა ქალს ეცა. გოგის ზაფრა დაეცა, მუხლები მოეკვეთა და ზედ დაემხო გოგონას. ნანო, ნანო, ნანო! ხრიალებდა და თმაზე ხელს უსვამდა. ის ჯერ 15-ისა, ნუ თუ მე უნდა შემეწიროს. დაიკო, ჩემო ლამაზო, ჩემო საყვარელო ნანო, ნანო! ცრემს ვერ იკავებდა ბიჭი. ვიღაც ჭაღარა ქალმა ხალხის ტალღა გაარღვია, სათვალე მოიმარჯვა და გოგონას დახედა. გამჭოლი ჭრილობა, გოგო ისეთი სიფრიფანა, ეს გასაკვირი არც იყო. როგორ ჩანს, გული აქვს დაზიანებული. ჩქარა, ჩქარა, სავად მყოფოში იქნებ გადარჩეს. ნანო სისხლის გუბეში ცურავდა. ნაწვემარ ქვაფენილზე წითელი ყვავილივით ეგდოდა, აღარ სუნთქავდა. როცა გოგიმ თვალები გაახილა და სასოწარკვეთილმა ხალხს მოავლო, მეზღვაურები აღარსად ჩანდნენ. დანა კი სიკვდილის ანგელოზივით, ბარდიურთან მიხტნობილი, სისხლიანი ცრემლით ტიროდა. ნანო, შესაბრალო ნანო, ნანო. დასასრული. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. პროექტზე მუშაობდნენ ნინო ჩხიკვიშვილი, ლევან ლომთათიძე, იოსებ მჭედლიშვილი, ნინო მღებრიშვილი, ლევან და ირაკლი ცხაკაიები, ქეთევან თოდუა, თამთა ლაგულავა, გიორგი ნინოშვილი, მარიამ მატისვანიძე.